I'm not going to be able to do that.
ადამიანი ავამ ყოფი ადამიანი მაგ თეთრებს მაგ მილიონებს გადაიხდის თავისი ბიუჯეტიდან რომელიც ქართულ ხალხს მოპარა და მეორე დასინის იმით რომ 500 ლარს მოგცემ 1000 ლარს მოგცემ და ხარი დამეჭირე აი ჩვენ ახევარი დარჩა და ასეთ გამწარებულ ხალხზე ნერვებზე ეთამაშება არ შევარჩენთ შევაწუხებთ ამ ხელისუფლების წარმოადგენლებს ესენი საწოდებებით სუდ მდგომარეობაში არიან იმიტომ რომ ეუნებიან რომ თქვით წრეძე სპილოა და ამბობენ რომ სპილოა ასეთ ადამიანებთან გვაქვს ესე ესენის მეწოდებია. ამიტომ ეს ხელისუფლება, რომელსაც ამამთყოფი ადამიანი უდგა სათავეში, ჩვენი არჩევანით უნდა მოვაშოროთ ესენი აქ. მე მაინტერესებს თქვენი ახალგაზრდა. აი თითეულმა თქვენ მასშტაბებელი ბრძანდებით, ძალიან მოულილი ბრძანდებით, ძალიან მოულილი ხალბატონი ბრძანდებით და შეხედეთ აქ ასობით ადამიანია, როგორ განწარებული აი ამას გაეცეთ გასულ. სულ არის სამი კატეგორია, ახლა ჩვენ სტანდის პლანს აპელები არიან ძირითადად და ანუ იყვნენ მეორე კატეგორიაში და იღებენ მესამე კატეგორიის დახმარებას. ეს გამოსწორდება და დღეს ყვალ მიიღება ჩვეულებრივად მეორე კატეგორიის სანაპარანო. კი. აიღეს 500 ლარი და 500 ლარი დამატებით დაეცა. მოსახლეობა მოვიდა აქ და მოსახლეობა აღშფოთებული, განწარებული, რომელიც სტიქიდან დაზარალებულები არიან და ითხოვენ იმპულს ანაზღაურებას იმას, რაც სტიქიამ დააზარალა. აჩერებდა მამტეხა კლავია ამან ამიდა.